პაატა ბურჭულაძე სააკაშვილის და ხაზარაძის სიტუაციური კუკლაა. ისეთი ერთობის ასარევად, სადაც ბელადი და ფულის ტომარა ძალაუფლების წყარო ყურადღების ცენტრში არ არიან. ასე არ ტყვევინეს წიხლები სალომე ზურაბიშვილზე. ახლა დემოკრატიული ძალების ძალისხმევას აბიაბურებინებენ იმით, რომ 4 ოქტომბერს იჯადოქრებს. დავინახავთ რეალურად რა შეუძლია ბატონ პაატას. ის საბჭოთა მაფიოზური წარმოდგენების დელუზიური ბერი კაცია და მისი სერიოზულად მიღება მიმღებებზე მეტს ამბობს, ვიდრე თავად ბურჭულაძეზე. ერთადერთი, რის გარანტიასაც გაძლევთ ისაა, რომ ოლიგარქიის წარღვნაში მოყვება და პოლიტიკიდან გაქრება ცუდი სიზმარივით. პოსტსკრიპტუმ. ტარიელ ონიანთან ტორღიელზე გამახსენდა. წერს თამარ ჩერგოლეიშვილი სოციალურ ქსელში.